კორონავირუსი გახლავთ თემა, რომლის შესახებაც ახლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ჩინეთს ფარგლებს გარეთ გავრცელების გამო ეპიდემია მსოფლიო გლობალურ საფრთხედ გამოაცხადა და სწორედ ეს იქნება თემა, რომელსაც ახლა ჩვენ მიუძღვნით გადაცემის ამ ნაწილში. და ეს არის თემა, რომელზეც საქართველოს ყოველდღიურად საუბრობს. დღეს დილითაც გამართა სპეციალური პრესკონფერენცია დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში, სადაც ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ბატონმა ამირან გამყრელი და უფრო მეტად განმარტა. თუ რას ნიშნავს ეს გლობალური საფრთხის გამოცხადება? ეს ნიშნავს იმას, რომ თამასა უფრო აიწია და თუ პანიკა და ასე ვთქვათ ეპიდემია იყო მხოლოდ ჩინეთის ფარგლებში, ახლა ეს ჩინეთი უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბზე გადავიდა. და დღესდღეობით დღევანდელი მონაცემებით 10000-მდე შემთხვევა არის დაფიქსირებული ჩინეთში. 60 მილიონი ადამიანი არის каранტინში უბეის პროვინციაში, რომლის ცენტრიც არის სწორედ უჰანი, რომელიც ითვლება მთავარ წყაროდ და ეპიცენტრად ამ ვირუსის გავრცელებისა და დღემდე 213 შემთხვევა დაფიქსირებული, რომელიც ლეტალურად დასრულდა სწორედ ამ ვირუსის გამო. თუმცა ჩვენ არ გვინდა შეგაშენოთ და უნდა გითხრათ, რომ კორონავირუსი არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ფაქტი უნდა დასრულდეს ფატალური შედეგით. 187 გამოჯანმრთელებული ადამიანი არსებობს უკვე, აქედან 186 ჩინეთში და 1 ავსტრალიაში. და დღეს რა თქმა უნდა ყველაზე მეტად რაც გვაინტერესებს არის კორონავირუსი და საქართველოს რისკები რა განასხვავებს სეზონურ გრიპს ჩინეთიდან გავრცელებული დაავადებისგან, როგორია ინფექციის გავრცელებისა და რაც მთავარია პრევენციის გზები, სწორედ ეს იქნება ალბათ ჩვენი საუბრის მთავარი თემა და მთავარი კითხვა. რა თქმა უნდა მომზადება ჩვენი გუნდიდან საქართველოს მხრიდან, თუ როგორი არის მზაობა ქართველ ექიმებში თუ სხვადასხვა სამედიცინო დამწესებულებებში, ამ ყველაფერს შესახებ უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. კი ბატონო, და ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონ თენგიზ სერსოძე, მოგესალმებით ბატონ თენგიზ. დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ინფექციური პათოლოგიის შიწისა და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის დირექტორი ბატონ თენგიზ. ალბათ დავიწყოთ საუბარი საქართველოდან. რა მდგომარეობა გუშინ? არაერთი ინფორმაცია გავრცელდა სოციალურ სივრცეში. საზოგადოება ბოლომდე არ იცის, დადასტურდა თუ არა ის შემთხვევები, რომ გითხრათ ორი სიტყვა და მე უკვე გავარცელოთ გულში. მოგახსენებთ. საქართველო დღემდე საბედნიეროდ იმყოფება რისკების შეფასების ეგრეთ წოდებულ წვანე ზონაში. რაც ნიშნავს, რომ საქართველოს რჩება იმ ქვეყნების რიცხვში, სადაც ეპიდემიის გავრცელების რისკი დაბალია. დაბალია, მაგრამ არსებობს. უშინდლამდე საქართველოში საერთოდ არ იყო დაფიქსირებული არანაირი საეჭვო შემთხვევაც კი. აი გუშინ პირველად დაფიქსირდა საეჭვო შემთხვევები, რომელსაც ჩვენი დეფინიციით შესაძლო შემთხვევებს ეძახით. აქვე მინდა განმარტო, რომ შესაძლო შემთხვევა ეს სულაც არ ნიშნავს, რომ მართლაც სჭირთ კორონავირუსით გამვირებული ინფექცია. უბრალოდ ნიშნავს იმას, რომ ამის შანსი არსებობს. 4 პაციენტი იქნა უშენ მოყვანილი ჩვენთან. ეს იყო 2 ჩინელი ბავშვი, ტყუპიდები 6 წლის. ჯგუფი ჩინელების 9 კაცის შემადგენლობით იყო შემოსული ყაზბეგის რაიონში. ისინი აზერბაიჯანის გავლით შემოვიდნენ და აი ამ 9 ადამიანიდან 2-ს დაუფიქსირდა ტემპერატურის მომატება ბავშვებს მხოლოდ და ისინი გადმოყვანილი იქნენ ინფექციურ საავადმყოფოში. აქვე მინდა ცდარ ინფორმაციას დაზავირება გაუკეთო. ზოგიერთი საშუალებები მასობრივი მედიის გადმოსცემენ, რომ 9 ჩინელი იქნა ესე იგი ჰოსპიტალიზირებული ინფექციაში, რაც სწორი არ არის. ჰოსპიტალიზირებული იქნა მხოლოდ 2 ბავშვი, ხოლო დანარჩენი 7 ამ ჯგუფიდან ჩვეულებრივად გაუშვეს ბინაზე და იმყოფებიან ბინაზე მეთვალყურეობის. ეს დადგენა როგორ მოხდა ბატონ თენგიზ? როგორ ხდება დადგენა იმის, რომ ეს არის კორონა თუ სხვა ტიპის ვირუსი? არა, ეს დადგენა სხვა არის. თქვენ ხო გაინტერესებთ როგორ მოხდა ამ ბავშვების გამოვლენა და გამოყვანა? მათ ტემპერატურა მაუწიათ უბრალოდ ერთ ყალბში. დიახ, ეს კი, მაგრამ როგორ დადგინდა, რომ ეს არის? ჩინელები იყვნენ და ჩინეთიდან ჩამოსული გამოყვანეს ჩვენთან. ეხლა დადგენა როგორ ხდება? დადგენა ხდება კომპლექსურად კლინიკური ნიშნებით, ეპიდემიოლოგიური გამოკითხვით, ინსტრუმენტული პირველ რიგში რენტგენოლოგიური გამოკვლევით და ზემოსასუნთქი გზებიდან აღებული ნაცხის ვირუსოლოგიური ანალიზით. საინტერესო შედეგები გვაქვს ძალიან. ამ 2 ბავშვს რენტგენოლოგიური გამოკვლევით პნევმონია ანუ ფილტვების ათება არ დაუდასტურდა, რაც ძალიან ამცირებს იმის ალბათობას, რომ მათ შეიძლება ჰქონდეს კორონავირუსის ინფექცია. თუმცა 100% არ გამორიცხავს, თუ რომ არის კორონავირუსით გამოწვეული ინფექციები, ეს ყველა უნდა ისოდეს სუბუქი შემთხვევები, როდესაც არ არის პნევმონია და არის უბრალოდ მწვავე რესპირაციული სინდრომი. ამ ბავშვებს რენტგენოლოგიურად პნევმონია არ ჰქონდათ და რაც
მთავარია და ჩვენთვის მნიშვნელოვანი. Მათ მაშინვე დაუყოვნებლივ ჩაუტარდათ გამოკვლევა ხალხის ნაცხლის აი ამ სხვა ვირუსებზე, თვითონ კორონავირუსის ტესტირება საქართველოში ვერ ხდება, ეს მხოლოდ სამ ქვეყანაში ხდება, ამერიკაში, გერმანიასა და ჩინეთში. Და მათ დაუდგინდათ ა გრიპი, ა ტიპის გრიპის ვირუსი. აი ეს ძალიან დიდი ალბათობით ნიშნავდა და ნიშნავს იმას, რომ ამ ბავშვებს აქვთ გრიპი, ჩვეულებრივი გრიპი, მოგვიანებით ტიპიც გაირკვა, ესე იგი H1N1 გრიპი და შესაბამისად არა აქვთ კორონავირუსი. ანუ გამორიცხვის მეთოდით წავედით ამაზე. ეს ორი ბავშვი როგორ გითხრათ, ძიმე არ იყვნენ, მაგრამ ისეთ საშუალო სიმძიმის იყვნენ, მაგრამ გრიპისგან და არა კორონავირუსისგან. და ესაც ალბათ უფრო ართულებს სიტუაციას, იმიტომ რომ სეზონური გრიპების პერიოდია, ზამთარია და შესაბამისად აი ეს დიდი ალბათობა იმისი, რომ ვინაიდან გრიპის და კორონავირუსის ინფექციის სიმპტომატიკა ერთმანეთს გავს, თუმცა ნიუანსებში განსხვავდება. ესე იგი, ამიტომ და ეს ბავშვები დღესაც აგრძელებენ კურნავობას. მესამე პაციენტი იყო 24 წლის ახალგაზრდა ქართველი მამაკაცი, რომელიც მუშაობდა ჩინეთში, ჩამოვიდა იქიდან ისის აზერბაიჯანის გავლით, დაუფიქსირდა აეროპორტში ტემპერატურა, რის მომატება 39 გრადუსამდე, ყელის ტკივილი და თავის ფეხით მოვიდა ჩვენთან კლინიკაში. მასაც ჩაუტარდა ყველა გამოკვლევა, რენტგენოლოგიურად არ დაუდასტურდა პნევმონია, რაც კარგია, კარგი სიახლეა მისთვის და ქვეყნისთვის, მაგრამ ამ ბავშვებისგან განსხვავებით იქ ჯერ კიდევ რჩება მცირე კითხვის ნიშანი, იმიტომ რომ ვირუსოლოგიური გამოკვლევით ხდება 20-მდე ვირუსზე გამოკვლევა, არა ამ კორონავირუსზე, მაგრამ სხვა კორონავირუსებზე და გრიპის ვირუსზე და სხვა ვირუსებზე, მას არცერთი არ აღმოაჩნდა. აი ყურეთ, თითქოს კარგია რომ არცერთი არ აღმოაჩნდა, მაგრამ სუდია, იმიტომ რომ შეიძლება კორონავირუსი შეიძლება რჩება შესაძლებლობა რომ სწორედ ის ვირუსი იყოს. თუმცა ამ მამაკაცის კლინიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, დღეს ის აბსოლუტურად კარგად არის, უკვე თითქმის ჯამრთელია და არც როგორც გითხარით, არც პნევმონია არ აქვს, ამიტომ მას ძალიან დიდი ალბათობით ეს კორონავირუსის ინფექცია არ აქვს და ჰქონდა უბრალოდ გაცივებითი დაავადება, ვთქვათ, ყელის ტკივილით. ამის მიუხედავად, სისხლი მაინც დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან გაიგზავნება გერმანიაში ამ ვირუსზე ტესტირებისთვის, პასუხი იქნება რამოდენიმე დღეში, მაგრამ მე როგორც პრინციპი მრავალწლიანი გამოცდილებით დარწმუნებული რომ მას არაფერი არ აქვს. და ბოლო მეოთხე, ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც უხანში სწავლობდა, აი ეს იყო ყველაზე გაძლიერებული ინტერესის სფერო, რახან დიახეპიცენტში იმყოფებოდა და იქიდან ჩამოვიდა, ჯერ ტაილანდი გაიარა და შემდეგ ისიც აზერბაიჯანში შემოვიდა. მასაც აეროპორტში დაუფიქსირდა ტემპერატურის მომატება და ამიტომ იქნა მოყვანილი. იგივე სიტუაცია რაც ამ ახალგაზრდა ვაჟთან. პნევმონია რენტგენოლოგიურად არ დაუდასტურდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა 100%-ით არ გამორიცხავს. ვირუსოლოგიური კვლევით გრიპი ან რომელიმე სხვა ცნობილი ვირუსები არ იქნა ნანახი, ამიტომ მისი სისხლიც გაიგზავნება გერმანიაში და ესეთი მთლად საბოლოო დადასტურება მოვა რამოდენიმე დღეში, თუმცა იმ ახალგაზრდა ვაჟის მსგავსად ამ ქალბატონის მდგომარეობა აბსოლუტურად კარგია, დამაკმაყოფილებელია და ჩვენი კლინიკური გამოცდილებით მას არ აქვს. ბატონო თენგიზ, ამჟამად 4 პაციენტი ჩვენთან და არცერთ არ აქვს. კი ბატონო, ეს სინჯი შეიძლება რომ საქართველოშიც აღმოჩნდეს? გაკეთდეს? კითხულობთ. რა თქმა უნდა შეიძლება ახლა ლუგარის ლაბორატორია გერჩოთან, რომელიც ამერიკელებმა სწორედ ამიტომ გააკეთეს, რომ მთელი რეგიონი აკონტროლოს განსაკუთრებით საშიში ინფექციებზე და ყველა განსაკუთრებით საშიში ინფექციებზე ტესტი ლუგარში კეთდება, მაგრამ რამდენადაც ეს ახლა აღმოჩნდა, აი დეკემბერში აღმოჩნდა, უბრალოდ ამის ტესტისტება არ არსებობდა და ჯერჯერობით ესე homemade სვეზახით, ანუ თავის ხელით გაკეთებული ტესტისტებებით აკეთებენ მეცნიერები ტესტირებას ამას. ესე სახელდახელოდ დამზადებული ტესტისტებით, მოდი ესე ვქვათ, კომერციულად არ არის ხელმისაწვდომი ეს ტესტისტები. იმედი არც დაგჭირდება. და ესე იგი, ეს აქვს მხოლოდ ჩინეთს, მის გაშიფრა პირველად გენომი, შემდეგ აქვს ამერიკას და გერმანიას და დიახ, იმედი ვიქონიოთ, რომ არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც უნდა კონდეს განსაკუთრებით ისეთი მაღალი დონის ლაბორატორიას, როგორიც არის ლუგარი, და ამიტომ ჩვენი ინფორმაციით დაახლოებით ერთ კვირაში ამერიკული ან გერმანული ხალხი მიაწვდის ლუგარისეთს.
თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ მართლაც, რომ მთელი მსოფლიო პრაქტიკულად ახლა სწავლობს და ებრძვის აი ამ ახალ, ასე ვთქვათ, ვირუსს, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, რა ვიცით ამ ვირუსის შესახებ. ხო, თქვენ აი გამორიცხვის მეთოდი ახსენეთ, იმიტომ რომ მართლაც ახალია და ბევრი არაფერი ვიცით. თუმცა აი ინკუბაციის პერიოდის, ვთქვათ, გათვალისწინებით ჩდება, ხო, კითხვები, რომ აი მაგალითად თუ შეიძლება იყოს ადამიანის ახიფათოს სხვებისთვის, სანამ მას გამოუვლინდება სიმპტომები, თუ კი ის არის მატარებელი. ძალიან საინტერესო კითხვებია. მადლობთ ამ კითხვებისთვის. ეს საინტერესებს ტელემაყურებელთა უმრავლესობას. თვითონ კორონავირუსის შესახებ რა ვიცით? ეს არის ძალიან გავრცელებული ვირუსი მსოფლიოში. კორონავირუსის ოჯახიდან და სახეობები არის, ბევრი სახეობა აქვს, ესე იგი ბევრი შტამი აქვს ამ კორონავირუსს. ცნობილი ვირუსია, არა ეს შტამი, ეს უცნობია. ზოგადად კორონავირუსები ცნობილია, საკმარისია ითქვას, რომ ეგრეთ წოდებული გაცივებითი დაავადებების, რომელსაც მილიონობით ადამიანი, ვთქვათ, ხდება ავადის განმავლობაში, ამ გაცივებითი დაავადებების 15-30% მოდის კორონავირუსებზე. მაგრამ ესენი არის ძირითადად სუბუქი მიმდინარეობის და სასიკვდილო არ არის დიახ, რაც გამონაკლისი შემთხვევების გარდა სიკვდილის შემთხვევები არ ფიქსირდება. მაგრამ იგივე კორონავირუსი იწვევს, იგივე არა, სხვა შტამი, მაგრამ კორონავირუსი მაინც იწვევს ორ ძალიან მძიმე ინფექციას, რომელმაც საკმაოდ შეაშფოთა თავის დროზე საერთაშორისო საზოგადოება. ეს იყო 2002-2003 წლებში ისევ ჩინეთში გაჩენილი ეგრეთ წოდებული SARS-ი, მძიმე მწვავე რესპირაციული სინდრომი, რომელიც ყველა ვიცი SARS-ის სახელით, მას იწვევდა კორონავირუსის მაშინ ახალი შტამი და დაახლოებით 8000-ზე მეტ ადამიანს, 10000-მდე ადამიანს დაინფიცირდა მაშინ ამ ვირუსით და დაახლოებით 900-მდე ადამიანი გარდაიცვალა. ანუ ლეტალობა დაახლოებით 10% შეადგენდა. მძიმე დაავადება იყო გაცილებით მძიმე ვიდრე ეს. შემდეგში 2012 წელს საუდის არაბეთში, შუა აღმოსავლეთში გაჩნდა ახალი შტამით კიდევ სხვა დაავადება, ეგრეთ წოდებული MERS-ი, შუა აღმოსავლეთის რესპირაციული სინდრომი, რომელიც უფრო მძიმე იყო, 34% იყო სიკვდილობა, საბედნიეროდ ცუდად გადადიოდა ადამიანიდან ადამიანზე და სულ 3000 შემთხვევა არის დღემდე დაფიქსირებული და ახლა ერთეულები ფიქსირდება მხოლოდ ან საერთოდ არ ფიქსირდება. მაგრამ აი ეს ვირუსი კორონავირუსი. ამან თან გადააჭარბა რაოდენობრივად ყველა ჩამოვიდეს, ხო? ესეთი კიდევ ახალი შტამია. ანუ ცნობილი კორონავირუსები გაცივებით დაავადებებს. 2002-ს გამოჩნდა და ახალი ტიპი ვირუსის გამოიწვია SARS-ი, 2012-ში გამოიწვია შუა აღმოსავლეთის რესპირაციული სინდრომი და აი ახლა 2019-ის დეკემბერში გამოჩნდა კიდევ ახალი შტამი, რომელსაც ჯერ სახელიც არ აქვს და მას დაარქვეს 2019 ახალი კორონავირუსით გამოწვეული ინფექცია. ხა დიდი განსხვავდება ეს ინფექცია იმათგან. ის გაცილებით უფრო იოლად ვრცელდება ვიდრე SARS-ი და ვიდრე MERS-ი. რაოდენობრივად მეტი. ის, რასაც SARS-მა მიაღწია 2 წლის მანძილზე 10000-მდე შემთხვევა ჩვენ უკვე გვაქვს 10000. ერთი წელს არ გასულა და უკვე გვაქვს 10000 შემთხვევა, 9862 შემთხვევა გვაქვს. და ეს ისეთი ხასიათდება ახლა დეტალურად. მაგრამ მეორე, ეს ცუდი, რომ ის სწრაფად ვრცელდება და მეორე უკეთესი კარგი, რომ X სიკვდილობის მაჩვენებელი იყო უფრო მაღალი. პირველ შემთხვევაში იყო SARS-ის 10%, მეორე შემთხვევაში 34%, ძალიან მაღალი შუა აღმოსავლეთში. აქ ჯერჯერობით, თუ შეიძლება ამას ეთქვას საბედნიეროდ, 2-დან 3%-ამდეა მხოლოდ სიკვდილობა. ეხლა თქვენ ძალიან მნიშვნელოვან კითხვას, გადადის თუ არა ადამიანიდან ადამიანზე? დიახ, დადასტურდა, რომ ის გადადის ადამიანიდან ადამიანზე და სწორედ ასეთი ვირუსით გამოწვეული ინფექციები უფრთხის, უქმნის საზოგადოებას და კაცობრიობას საფრთხეს. რაცა უნდა მძიმე იყოს ის, როგორც ფრინველის გრიპი იყო, თუ ის ადამიანიდან ადამიანზე არ გადადის, ფრინველის გრიპის 50% იყო სიკვდილობა, მაგრამ ის არ გადადიოდა ადამიანიდან ადამიანზე რაღაც ერთეული შემთხვევების გარდა. ამიტომ ეს გადადის. ინკუბაციის პერიოდში? ინკუბაციის პერიოდი ძალიან საინტერესოა, ყველა უნდა იცოდეს, ვინაიდან ახალი საქმეა. ზუსტად, ძალიან ზუსტად არიციან,
მაგრამ პრეცედენტული მიდგომით აი ამ წინა კორონავირუსის ინფექციებიდან ითვლება რომ ინკუბაციური პერიოდი არის 14 დღემდე. 14 დღემდე. ჩანდაცვის სოფლიო ორგანიზაციამ თქვა რომ ვახუცხადებთ საგანგებო მდგომარეობას, რა კი იმ ქვეყნებში სადაც არ არის ჩანდაცვის სისტემა გამართული, შეიძლება იქ გავრცელდესო, ხო? აი რა მდგომარეობა ამ კუთხით საქართველოს ჩვენ კი ვაცხადებთ რომ არ ავყვეთ პანიკას და ვიყოთ შვიდათ, მაგრამ აი რა დონეზე არის ჩვენი ჩანდაცვა და რამდენად მზად ვართ ჩვენ რომ თუ აღმოჩნდა რაღაც ზომები. მე ხო გახსენებთ, ესე იგი ჩვენი ხელმძღვანელობა და მათ შორის ჩანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა და დაავადებათა კონტროლის ცენტრი ატარებს ძალიან გაწონასწორებულ, მე ვიტყვი, ერთადერთ სწორ ბრძოლ პოლიტიკას. ერთი მხრივ ვამბობთ სიმართლეს, რომ ჩვენ ვართ რისკის დაბალ ზონაში და პანიკა საჭირო არ არის და მართლა არ არის, სრული პასუხისმგებლობით ვამბობ და მეორე ამის მიღმა მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მზადება და ღონისძიებები. მე დეტალურად ვარ ინფორმირებული როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში ზატყოფების შესახებ და ვიტყვი რომ საქართველო არის იმ მოწინავე ქვეყნების რამოდენიმე ათეულში, სადაც ყველაზე სწრაფად და ადეკვატურად განხორციელდა აი ამ პრევენციული ზომების და კონტროლის საშუალებების დადერგვა. ყველანი თქვენ ხედავთ რომ უკვე აეროპორტებში და ყველა შემოსასვლელზე, მარტო აეროპორტები თუ არ შემოდიან, საზღვარი სახმელეთოც არის, ფუნქციონირებს ეფექტური კონტროლი, როდესაც სათანადოდ ეკიპირებული ჯანდაცვის მუშაკები ხვდებიან. ჩინური რეისებს ხვდებოდნენ და ჩინური რეისები შეჩერებულია ეხლა, მაგრამ სხვა ტრანზიტულ რეისებს აქვს ზუსტი ინფორმაცია თუ იმ ტრანზიტულ რეისებზე იმყოფებიან თუ არა ჩინეთში ნამყოფი ხალხი. ხდება ელექტრონული თერმომეტრებით და სკანერებით ტემპერატურის გაზომვა აეროპორტში, ყველაზე ხდება მათთვის ინფორმაციის ფლაიერების დარიგება. ძალიან კარგად არის ეს სისტემა აწყობილი და სწორედ აი ეს 4 პაციენტი რომ იქნა გამოვლენილი, რომელსაც არ აქვს კორონავირუსის ინფექცია, მაგრამ შეიძლება ქონოდათ, ეს სწორედ ამ სისტემის კარგი მუშაობის შედეგია. ახლა მეორე, რომ გაჩნდეს საქართველოში ამისთვის როგორ ვართ ვსად? ამისთვის ძალიან კარგად ვართ ვსად. დამცავი საშუალებების საკმარისი რაოდენობა, იმ მედიკამენტების, რომელიც პირდაპირ ანტივირუსული მოქმედების მედიკამენტის სოფლიოში არ არსებობს, მაგრამ არსებობს პრინციპები პათოგენეზური და სიმპტომური მკურნალობის და ყველა მედიკამენტი, რომელიც ამისთვის საჭიროა, მომარაგებულია წამყვანი კლინიკები ქვეყნის, მათ შორის კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ძირითად მიმღებად გამოყოფილია 4 ინფექციური საავადმყოფო: ქალაქ თბილისში ჩვენი ინფექციური პათოლოგიის ცენტრი, ქალაქ ბათუმში, ქუთაისში და ზუგდიდში. იმედი გვაქვს, რომ ეს საკმარისი იქნება. თუ ეს არ იქნა საკმარისი, მე მგონია რომ იმედი გვაქვს რომ იქნება, თუ არ იქნა საკმარისი, არის გეგმა ბე, როდესაც სარეზერვო სტაციონარები შერჩეულია და იქ მოხდება მათი განთავსება. საექიმო პერსონალს ამ კლინიკებში გავლილი აქვს სრული პაკეტი ტრეინინგის და ტრეინინგიც აღჭირდება ჩვენ მაგალითად გვაქვს უკვე მსგავსი ეპიდემიების და მსგავსი რესპირაციული სინდრომების მართვის მრავალწლიანი წარმატებული გამოცდილება. მინდა გითხრათ ყოველგვარი ყალბით ამ დამდგმლის გარეშე, რომ საქართველო ყველა საშიში და განსაკუთრებით საშიში ინფექციების დროს სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებს, ზოგიერთი ამას უნდობლად ეკიდება, იმიტომ რომ თვლიან რომ საქართველო არ არის განვითარების იმ სტადიაზე, რომ ვთქვათ, გაუტოლდეს ეფექტურობით მისი ჯანდაცვა დასავლეთის ქვეყნებს. შესაძლოა რაღაცაში ვერც გაუტოლდეთ, მაგრამ მაგალითად იცით თქვენ რომ ცეჰეპატიტში არათუ უტოლდებით, ლიდერები ვართ, უპირობო ლიდერები, ყველას მიერ აღიარებული ლიდერები ვართ. აქ ახლა ამ მძიმე მწვავე რესპირაციული ინფექციების მართვაში ესეთი უპირობო ლიდერები არ ვართ, როგორც ვთქვათ, ცეჰეპატიტში, მაგრამ მოწინავეთა შორის ვართ. ყველაზე დაბალია ხოლმე როგორც წესი საქართველოში სიკვდილობა, აი იგივე ღორის გრიპის დროს ყველაზე დაბალი იყო სიკვდილობა. წითელას ეპიდემიის დროს ყველაზე დაბალია. პირი კონგოს ეპიდემიის დროს ყველაზე დაბალი და ასე შემდეგ. კონკრეტულად ამ კორონავირუსის შემთხვევაში თუ არის ცნობილი, რა იწვევს სიკვდილს? ანუ ის რომ უსიმპტომოდ მიმდინარეობს, ის რომ თქვა ტემპერატურის რეგულირება ვერ ხდება, ეგრევე ურტყავს სასუნთქ გზებს, თუ აი რა დამდგება? ესეც ძალიან კარგი კითხვაა. ძიმე შემთხვევაში სუბუქ შემთხვევებს დავანებოთ თავი, იქ სასუნთქი გზების სუბუქი ინფექცია, რომელიც თავისით რჩება. ან შეიძლება მცირე დახმარება იქნას. ძიმე შემთხვევებში და ასეთია 1/4 ყველა ინფიცირებულისა, ძიმე შემთხვევებში წამყვანი
კლინიკური სიმპტომები არის ძიმე პნემონია. ძიმე ფილტვების ამფება. თან მას აქვს თავი გარკვეული სპეციფიკები, რომელიც ახლა ფართო აუდიტორიისთვის საინტერესო არ არის. და მისი გართულებები. ყველაზე სერიოზული ჯანმრთელობისთვის და გართულებები, რომელიც ლეტალურ შედეგს იწვევს, ეს არის ეგრეთ წოდებული წვავე რესპირაციული დისტრეს სინდრომი. ეს არის ფილტვების დაზიანების ძალიან მძიმე ფორმა, როდესაც ხდება ფილტვების შეშუპებით გამოწვეული ჰიპოქსემიური რესპირაციული უკმარისობა, რაც არ არის დაკავშირებული გულის უკმარისობასთან. აი ეს ძალიან მძიმე სამართავია ამ სიკვდილობა ამ სინდრომის დროს 30-დან 50%-მდე აღწევს და ასევე ერთ-ერთი სერიოზული გართულება გახლავთ სეფსისი. ასაგებია და ბოლოს მინდა კიდევ ერთი შეკითხვა მოვასწროთ. პირველ რიგში ჩვენ რიგით ადამიანებმა ჟურნალისტებმა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ხელი შეუშალოთ რაღაც ვირუსული ინფექციის მუშაობას? ასე დავდივართ და ეს სავარაუდოდ ის ალკოჰოლის შემცველი სამეფო. და შეიძლება არ ვახსენოთ გუშინდელი შემთხვევას, როდესაც ჩინელების სამარშუტო ტაქსი ჩამოვიდა და ჟურნალისტები რაღაც სრულიად დაუცველად არანაირ მიღებით და არაფრით მომზადებლები პირდაპირ მიკროფონით მიუახლოვდნენ. ამაზეც შეიძლება. დიახ, როცა ქვეყანას არა აქვს თელსოფლიოს არა აქვს გამოცდილება და ეხლა იძენს ესეთი შემთხვევები დასაშვებია და ძალიან საშიში არ არის, რომ გითხრათ, ესე იგი რა თქმა უნდა, ასეთი სადეზინფექციო საშუალებები ეფექტურია, ის მოქმედებს ვირუსზე, კლავს მას და ამიტომ თუ საშუალება არ აქვს, რომ ხელები ხშირად დავიბანოთ, აი ასეთი საშუალებები უნდა ვიხმაროთ, ის დაახლოებით იგივე ეფექტის არის, რაც ხელების ხშირად დაბანა. ეხლა რა შეეხება ნიღაბს? ნიღაბი აუცილებელია პაციენტთან ინფიცირებულ პიროვნებასთან ან სავარაუდო შემთხვევასთან ჭიდრო კონტაქტისას ხოლო. ეს არის ძირითადად სამედიცინო პერსონალი, რომელიც მას კურნალობს და უვლის და მომვლელები. რა შეეხება ჟურნალისტებს და ზოგადად საზოგადო თავშეყრის ადგილებშიც არის, აეროპორტში არის თავშეყრის ადგილებში რისკი, მაგრამ დიდი არ არის რისკი, შედარებით დაბალია და რატომ? მინდა იცოდეს ტელემაყურებლებმა, რომ ეს ვირუსი არ ვრცელდება ჰაეროვანი გზით, როგორც ციტელა ან ტუბერკულიოზი. კი გადადის ადამიანიდან ადამიანზე, მაგრამ საკმაოდ ძნელად ვრცელდება წვეთოვანი გზით, შეფების გზით. ანუ თუ დააცემინებს. შეფებია, ესე იგი შეფების გზით. პაციენტი გამოყოფს დაცემინების გარეშე სკამშეფებს, მაგრამ ეს შეფები 1 მეტრზე, მაქსიმუმ 1.5 მეტრზე შორს არ ვრცელდება. ანუ ახლოს არ უნდა. ანუ ახლოს არ უნდა. და მას თავზე არ უნდა დააცემინოს. ეხლა რა შეეხება ნიღაბს? ორი ტიპის ნიღაბი, ერთი N95 მაღალ ეფექტური ნიღაბი, მაგრამ მისი ხმარება არასდროს გამართლებული არასამედიცინო პერსონალისთვის, იმიტომ რომ მას სპეციალური ტესტირება და მორგება ჭირდება, თორემ წინამდებ შემთხვევაში შეიძლება უარესი შედეგი მივიღოთ. მას სამედიცინო პერსონალი იყენებს, ისიც პალატაში შეხვდება და მეორე ჩვეულებრივი ქირურგიული. არა და მე ვიყიდე ზუსტად ეგეთი ჩვეულებრივი ქირურგიული ნიღაბი, ესე იგი სასურველია გავიკეთოთ ისე, რომ მარტო პირს კი არ ფარავდეს, სპირსაც ფარავდეს და ვთქვათ ესეც აი ახლო კონტაქტი, მაგრამ ჟურნალისტები თუ ისინი ახლოს მიდიან ძალიან საეჭვო. საკმაოდ ახლოს მივიდა პრინციპში მიკროფონით. აი მაშინ ჟურნალისტებს შეუძლიათ ტრანსპორტში თვითფრინავში როცა შეიძლება იჯდეს ამ დროს? შესაძლებელია გადადება, მაგრამ პრაქტიკა უჩვენებს. ყველაფრის ახსნა არ შეიძლება. პრაქტიკა უჩვენებს, რომ ფრენის დროს გადადების შემთხვევები იშვიათია. გაცილებით მეტია აეროპორტში. როდესაც განან საერთო რიგში ან ელოდებიან ბარს ან რეგისტრაციაზე ან სხვა. ესეა ფრენის დროს გადაცემის ალბათობა დაბალია შედარებით. და იმედია რომ ასეთივე დაბალი იქნება ის რისკები, რომელიც საქართველოს შეეხება ამჟამად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საგანგაშოდ ჩვენ არაფერი გვაქვს, ასე ვთქვათ, საქმე არ გვაქვს და იმედია რომ ასეც მოხდება, ყოველ შემთხვევაში ისიც უკვე კარგია, რაც თქვენ თქვით, რომ მაინც ასე თუ ისე ჩვენ მომზადებულები შევხვდებით, თუ კი ასეთი შემთხვევა დაფიქსირდება, მაინც მომზადებულობის გამო ეს ასე არ მოხდება. არის კარგად მომზადებული ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა ამობისთვის. თენგიზ სერცვაძე იყო ჩვენი სტუმარი.